2 მილიონზე მეტი მოგზაური მხოლოდ 4 თვეში 2025 წლის იანვარ-აპრილში საქართველოს აეროპორტებში ტურისტების ისტორიული რაოდენობა აღირიცხა. გარდა ამისა, 16%-ით გაზრდილია საჰაერო რეისების რაოდენობაც. ოფიციალურ სტატისტიკას ეკონომიკის სამინისტრო აქვეყნებს. ნინი ჩუბინიძე ამბობს. მრავალფეროვანი ბუნება, უძველესი კულტურა, უგემრიელესი კერძები. ამ მიზეზების გამო საქართველოს ტურისტებისათვის ერთ-ერთი საინტერესო და მთავარი სამოგზაურო მიმართულებაა. საქართველოში პირველად ვარ ერთი კვირის წინ იტალიიდან ჩამოვედი. აღფრთოვანებული ვარ კულტურით, შენობებით, ხალხით. ყველაფერში იგრძნობა აზიისა და ევროპის ნაზავი. აქ ყველაფერი განსაკუთრებული და ულამაზესია. ძალიან მომეწონა თბილისი. აღფრთოვანებული ვარ თქვენი სამზარეულოთი და კულტურით. საქართველოში პირველად ვარ დიდი ბრიტანეთიდან ჩამოვედი. ყველაზე მეტად რაც მომეწონა ხალხის მეგობრული დამოკიდებულებაა. თბილისში ძალიან კარგად არის შერწყმული თანამედროვე და ძველი კულტურა. ის რომ საქართველო ყველა სეზონზე უცხოელი სტუმრებისათვის მთავარი ტურისტული დანიშნულებაა რიცხობრივი მონაცემებითაც დასტურდება. მხოლოდ პირველ 4 თვეში საქართველოს აეროპორტები 2 მილიონზე მეტ მოგზაურს მოემსახურა, რაც ისტორიული მაქსიმუმია. დაგვაქვს სამივე საერთაშორისო აეროპორტში, კერძოდ თბილისის აეროპორტში მგზავრთნაკადი 13%-ით არის გაზრდილი, 2%-იანი ზრდა გვაქვს ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში და 54%-იანი ზრდა გვაქვს ბათუმის საერთაშორისო აეროპორტში. წელს ზაფხულში სანავიგაციო სეზონზე პირდაპირ ავიამოსვლა იწყება ლიონის მიმართულებით, რაც აგრეთვე ფეხბურთის გულშემატკივრებისათვის იქნება სასიხარულო. იმედს ვიტოვებთ, რომ ზაფხულის სანავიგაციო სეზონზე შენარჩუნებული იქნება პოზიტიური მგზავრთნაკადის დინამიკა. ტურისტულ რუკაზე ჩვენი ქვეყნის პოზიციონირებას ხელს უწყობს ახალი პირდაპირი და რეგულარული რეისების დამატება. ეკონომიკის სამინისტროში ამბობენ, რომ მსხვილ ავიაკომპანიებთან მოლაპარაკება პირდაპირ ფრენასთან დაკავშირებით გრძელდება. მნიშვნელოვანი სიახლეები გვაქვს ასევე მიმდინარე ტურიზმის სეზონზე. ჩვენ დაგვემატება ახალი ავიაკომპანია Air Serbia, რომელიც ბელგრადი თბილისის მიმართულებით დაიწყოს პირდაპირ ფრენებს და რა თქმა უნდა, ყოველივე ეს ხელს უწყობს ჩვენი ქვეყნის უმნიშვნელოვანესი დარგების ტურიზმისა და ავიაციის სექტორის გაძლიერებას. საერთაშორისო ტურისტების ნაკადი ზრდა პირდაპირ აისახა კერძო სექტორზე. ახალი საჰაერო რეისებისა და გაზრდილი მგზავრთა ნაკადის ფონზე სტუმარმასპინძლობის ინდუსტრია ზაფხულის ტურისტულ სეზონს დიდი იმედით ელოდება. საკმაოდ რეკორდული მაჩვენებელი აისახა გასულ წელთან შედარებით პირველი 4 თვე იანვრიდან აპრილის ჩათვლით. ეს ყველაფერი შესაბამისად იმედს გვაძლევს იმისა, რომ ზაფხულის სეზონი უფრო დატვირთული გვექნება. გაიზარდა შესაბამისად ჯავშნები სასტუმროების ავიაბილეთებზე ასევე. ზაფხულის სანავიგაციო სეზონის პიკური პერიოდისათვის ავიარეისებს 60 სამგზავრო ავიაკომპანია 118 საჰაერო ხაზზე შეასრულებს.